თავი მეორე. 50-ე დღე რომ სრულდებოდა, ყველანი ერთად იყვნენ. მოულოდნელად იყო ხმაური ზეციდან თითქოს ძლიერმა ქარმა დაბერაო. დაავსო მთელი სახლი, სადაც ისინი ისხდნენ. დაეჩვენათ მათ გაყოფილი ენები თითქოს ცეცხლისანი და სათითაოდ მოეფინა ყოველ მათგანს. ყველანი აღირსნენ სულიწმიდით დაიწყეს ლაპარაკი სხვადასხვა ენებზე, როგორც სული ამეტყველებდა მათ. ხოლო იერუსალიმში იმყოფებოდნენ იუდეველნი, ღვთისმოშიში ხალხი, ყველა იმერიდან, რომელიც კი ცისქვეშეთში არიან. როცა ეს ხმაური მოხდა, ბევრმა მოეყარა თავი და შეშფოთდა, ვინაიდან თითოეული ისმენდა, როგორ მეტყველებდნენ მის საკუთარ ენაზე. ყველანი გაოცდნენ, უკვირდათ და ამბობდნენ: განა ყველა ესენი, ვინც ლაპარაკობენ, გალილეველები არ არიან? როგორ გვესმის თითოეულ ჩვენგან საკუთარ ენაზე, რომელშიც ვიშვით? პართნი და მიდიელნი, ელამელნი და მკვიდრნი შუამდინარეთისა, იუდეისა, კაბადოკიისა, პონტოსი და აზიისა, ფრიგიისა და პამფილიისა, ეგვიპტისა და კვირინეის მხარეს მდებარე ლიბიის ოლქებისა და რომიდან ამოსულნი, იუდეველნი და რჯულშეცვლილნი, კრიტელნი და არაბიელნი. ვუსმენთ მათ, ჩვენ-ჩვენი ენებით რომ ლაპარაკობენ ღვთის დიად საქმეებზე. ყველა გაოცებული იყო, საგონებელში ჩავარდნენ და ერთმანეთს ეუბნებოდნენ: ეტავეს რას უნდა ნიშნავდეს? სხვები კი დაცინვით ამბობდნენ: მაჭრით დამთვალანო. ხოლო 11-დან ერთად მდგომი პეტრე წამოდგა, ხმაღი მაღლა და უთხრა მათ: იუდეველნო და იერუსალიმის ყველა მკვიდრო, იყოს ეს თქვენთვის ცნობილი და ყური დაუგდეთ ჩემს სიტყვებს. ისინი არ არიან მთვრალები, როგორც თქვენ გონიათ, ვინაიდან ახლა დღის მესამე საათია. მაგრამ ესაა ნათქვამი იოველ წინასწარმეტყველის მიერ. იქნება უკანასკნელ დღეებში, ამბობს ღმერთი, რომ ჩემი სულისაგან მოვაფენ ყველა ხორციელზე და იწინასწარმეტყველებენ თქვენი ძენი და თქვენი ასულნი, და თქვენი ჭაბუკნი ჩვენებას იხილავენ, და თქვენს მოხუცებულებს სიზმრები დაესიზმრებათ. ჩემს მონებზე და ჩემს მხევლებზე მოვაფენ იმ დღეებში ჩემი სულისაგან და იწინასწარმეტყველებენ. ვაჩვენებ სასწაულებს მაღლაცაში და ნიშნებს დაბლა მიწაზე, სისხლსა და ცეცხლს და ყვამლის ბოლქვებს. მზე წყდიადად იქცევა და მთვარე სისხლად, ვიდრე დადგებოდეს უფლის დღე დიადი და გაცხადებული. და იქნება, ყოველი, ვინც მოუხმობს უფლის სახელს, გადარჩება. კაცნო ისრაელიანო, ისმინეთ ეს სიტყვები: იესო ნაზარეველი, კაცი დამტკიცებული ღვთისაგან თქვენთვის ძალით, სასწაულებით და ნიშნებით, რომლებიც ღმერთმა მოახდინა მისი ხელით თქვენ შორის, როგორც თვითონვე იცით. იგი ღვთისგანჩინებული ზრახვით და წინასწარხედვით გადმოცემული ურჯულოთა ხელით მიალურსმეთ და მოკალით. მაგრამ ღმერთმა მკვდრეთით აღადგინა იგი, შეხსნა სიკვდილის ბორკილები, ვინაიდან სიკვდილი მას ვერ დააკავებდა, ვინაიდან დავითი ამბობს მასზე: ჩემს წინაშე ვხედავდი ყოველთვის უფალს, რადგან ის ჩემს მარჯვნივა, რათა არ შევდრგე. ამიტომ გაიხარა ჩემმა გულმა და აღფრთოვანდა ჩემი ენა, ჩემი ხორციც კი სასოებით იშვებს. ვინაიდან ჩემ სულს არ მიატოვებ ჯოჯოხეთში და არ გაიმეტებ შენს წმიდას, იხილოს ხრწნილება. შენ შემაცნობინე ცხოვრების გზა, სიხარულით აღმავსებ შენი სახის წინაშე. კაცნო ძმანო, აშკარად უნდა გითხრათ მამამთავარ დავითზე, რომ ის აღესრულა და დაიკრძალა, და დღევანდლემდე ჩვენ შორისაა მისი სამარხი. რა კი წინასწარმეტყველი იყო და იცოდა, რომ ფიცით შეფიცა მას ღმერთმა, რომ მისი საზარდულის ნაყოფს დასვამდა მის ტახტზე, მან წინასწარხედვით თქვა ქრისტეს აღდგომაზე, რომ მიტოვებული არ არის ჯოჯოხეთში და მის ხორცს არ უხილავს ხრწნილება. ეს იესო აღადგინა ღმერთმა, რისი მოწმენიც ჩვენ ყველანი ვართ. ამგვარად ამაღლდა იგი ღვთის მარჯვნით, მამისაგან მიიღო სულიწმიდის აღთქმა და მოჰფინა ის, რასაც თქვენ ხედავთ და ისმენთ. დავითი ხომ არ ამაღლებულა ზეცად, თვითონვე ამბობს: უთხრა უფალმა ჩემს უფალს, დაჯექი ჩემს მარჯვნივ, ვიდრე შენს მტრებს დავამხობდე, შენს ფეხთა კვარცხლბეკად. ამრიგად მტკიცედიცოდეს ისრაელის მთელმა სახლმა, რომ გახადა უფლად და ქრისტე დეს იესო, რომელიც თქვენ ჯვარსაცვით. ეს რომ მოისმინეს, გულზე მოხდა და უთხრეს პეტრესა და დანარჩენ მოციქულებს: როგორ მოვიქცეთ, კაცნო, ძმანო? ხოლო პეტრემ უთხრა მათ: მოინანიეთ და ყოველი თქვენგანი მოინათლოს იესო ქრისტეს სახელით ცოდვების მისატევებლად და მიიღებთ სულიწმიდის ნიჭს. ვინაიდან თქვენ გეკუთვნით აღთქმა და თქვენ შვილებს და ყველა შორეულს, ვისაც კი მოუხმობს უფალი ღმერთი ჩვენი.
და მრავალი სხვა სიტყვითაც უმოწმებდა, შეაგონებდა და ეუბნებოდა: იხსენით თავი ამ გარყვნილი მოდგმისაგანო. ამრიგად ვინც მიიღო მისი სიტყვა, მოინათლნენ და იმ დღეს შეემატა 3000-მდე სული. ისინი გამუდმებით მოციქულთა მოძღვრებაში, ზიარებაში, პურის გატეხვასა და ლოცვებში იყვნენ. ყოველი სული შიშმა მოიცვა და მრავალი სასწაული და ნიშანი ხდებოდა მოციქულთა მიერ. ყველა მორწმუნე ერთად იყო და ყველაფერი საერთო ჰქონდათ. მამულებსა და ქონებას ყიდნენ და უნაწილებდნენ ყველას თითეული საჭიროების მიხედვით. დღენია და გერცულოვნა ტაძარში იყვნენ, სახლებში ტეხდნენ პურს, იღებდნენ საკვებს მხიარულებით და გულუბრალოებით. აქებდნენ ღმერთს და მთელი ხალხის სიყვარულს იხვეჭდნენ, ხოლო უფალი მათ დღითიდღე სცენდა დახსნილთ.